ბარდნალა და ეს სახლი იყო ლადოსთვის ყველაზე საყვარელი ადგილი, რომელიც შემდეგში სულ მუდამ ენატრებოდა. ერთი სოფლის დილაღირს მთელ სიცოცხლეთ წერდა წერილებში. სოფელი ბარდნალა და ეს მრავალსაუკუნოვანი ხის სახლი უამრავ მოგონებასა და ისტორიას ინახავს. განსაკუთრებით ბევრი აქვს ამ სახლს მოსაყოლი ასათიანების დიდ ოჯახზე. ამ ეზოს კარგად ახსოვს ბიჭი, რომელსაც ძალიან უყვარდა ბუნება და მასთან სიახლოვე. წლების შემდეგ კი პოეტმა ლადო ასათიანმა ეს დიდი სიყვარული ფურცელზე გადაიტანა. ამ სილამაზეს სიტყვები შეუხამა და ბარდნალა სილამაზე მარადიულად შემოუნახა ჩვენს მეხსიერებას. ის წერდა: რა კარგი იყო ბარდნალა, როგორი სათაყვანები. ლადო ასათიანმა ცხოვრება დაუკავშირა ქუთაისს, შემდეგ თბილისს. თუმცა ბარდნალა ყოველთვის ყველაზე მეტად ენატრებოდა და სიცოცხლის ბოლომდე აქ დაბრუნებაზე ოცნებობდა. უკვე 50 წელზე მეტია, რაც მისი სახელობის სახლ-მუზეუმი სწორედ აქ, მის საყვარელ ადგილას არის. ეს ხის კედლები, უნიკალური ნივთები, ოჯახის ფოტოსურათები ასათიანების ერთ დიდ ისტორიას ქმნის. აი ამ ფოტოზე არის ლადომ როცა დაამთავრა 7 კლასი ქალაქ ქუთაისში, თავის მეგობრებთან ერთად. აი ეგ არის ეს ფოტო. და ლადოს დედის ხელნაქსოვი ფარდაგი არის აქ ვიტრინაში მოთავსებული. და ოჯახისეული ნივთები, სამფეხა მაგი და თავისი ლამპით. აქაც პოეტის მშობლები, დედ-მამა, დედა იყო პედაგოგი, ლიდა ბათლომეს ასულიც ქიტიშვილი და მამა მექი გუჯუსი ასათიანი იყო რუსული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. აქაც არის ოჯახისეული ბუხარი, თავისი სამფეხით, კეცებით, თუნგით, ჩემი პაწია, ქოთანი, დუღილით, ნაქოთ ქოთარი. და აქეთ ლადოს პაპის გაჯორკილი ტახტი დგას, რომელზეც ლექსიც კი უწერია 1941 წელს. უკან ასკნელად პაპი ჩემის გაჯორკილ ტახტზე, დამიგეთ მაგრად დამახურეთ შავი ნაბადი, უკან ასკნელად, უთრტმველად მამყოფეთ ასე, ვიდრე სიკვდილი შფოთიანს ούς გამინაბავდეს. თუ გინდა ლადო ასათიანზე რამე გაიგო, მისი ლექსები უნდა წაიკითხო. ამბობდნენ პოეტზე, რომელიც საქართველოზე წუხდა და წერდა. მისი შემოქმედების მთავარი თემებიც ადამიანი და სამშობლო იყო. ყოველთვის უპარტიო იყო და ამიტომ მის პოეზიას ხშირად აცენზურებდნენ და არ უბეჭდავდნენ. განახლებულმა სახლ-მუზეუმმა შემოინახა პოეტის უნიკალური ჩანაწერები, სიყვარულით შექმნილი წერილები და ემოციური მინაწერები მცირეწლოვან შვილთან, მანანასთან. აქ არის ლადოს ჩანაწერები, როცა სწავლობდა სასოფლო-სამეურნეო ტექნიკუმში. და ვეფხისტყაოსანი პროზად, რომელიც შედგენილია ლადო ასათიანის და ნიკა აგიაშვილის მიერ. შრომის წიგნა კი დედის ტყავის საფულე, ლადოს ტყავის საფულე და საფულეში დევს მეუღლის სურათი, როდესაც შეყვარებულები იყვნენ. და თავისი დედის ხელნაქსოვი საწოლის მოსართავი და შუა აზიიდან გამოგზავნილი მანანასთვის პატარა ქუდიც დევს აქ. აი, როცა იყო ლადოს დედა გადასახლებაში, მანანას გამოუგზავნა თავისი ხელით ნაქსოვი ქუდი. და ლადოს დროინდელი ბავშვობის სათამაშო და მისი პირადი ნივთები. მიუხედავად იმისა, რომ პოეტი რთულ პერიოდში მოღვაწეობდა, 1927 წელს დედა გადაუსახლეს, ძლიერი ჯანმრთელობის პრობლემები აწუხებდა, ეკონომიურად უჭირდა, ის მაინც არასდროს კარგავდა ნათელი მომავლის რწმენას. 40 წელს გამოსცა პირველი წიგნების კრებული, რომელშიც თავმოყრილია 40 წლამდე დაწერილი მის მიერ ყველა საუკეთესო ლექსი. შემდეგ გამოიცა 1942 წელს წიგნი წინაპრები ფედერაციამ გამოსცა. აქ სულ 11 ლექსია, არც ერთი არაა საბჭოთა. ყველა ქართველ მეომრებზე, საქართველოზე და საქართველოს ისტორიაზე არის. ყველა ცენზურა გაიარა. შემდეგ ეტყობა კარგად გადახედეს და თქვეს, რომ ამ წიგნის დაბეჭდა როგორ შეიძლება, აქ არც საბჭოთა მეომრებზე და არც სტალინზე წერია რაიმეო. და ეტყობა ზემოდან დავალებულიც იყო და ეს წიგნი ლადოს დაუჭრეს და გაუნადგურეს. ამ წიგნის განადგურებამ დიდი ტკივილი მიაყენა პოეტს და არსებობს ამის ხელნაწერიც, რომ ლადოს ხელნაწერი იმის საყურადღებოდ, ვინც ამ ლექსების დაბეჭდას მოისურვებს, აუცილებლად უნდა დაიბეჭდოს ყველანი, ერთიც რომ გამორჩეს არ მინდა და ხელს აწერს ლადო ასათიანი. მაგრამ გამოჩნდა იქ ფედერაციის თანამშრომელი ერთი კეთილი ადამიანი, მარიკა ჯაფარიძე, რომელსაც წიგნის წინაპრების ორიგინალი შემოუნახავს. და ლადო ასათიანის 60 წლის იუბილეზე სახლ-მუზეუმს ოჯახს გადასცა საჩუქრად.
მოკრძალებული შემოვიდა პოეზიაში, თუმცა მისმა ლექსებმა სიბნელეში ანთებული ლამპარივით გაანათა ქართული პოეზია. შემდეგ მთელი თაობის ბედი განასახიერა და ბოლოს თავად იქცა ლექსად. მასკაცობაც ერთადან მოგდეს. ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს, ჩვენ შეიძლება ბრძოლაში მოვკვდეთ, მაგრამ არც მაშინ ვტოვებთ სიცოცხლეს. რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს, სიკვდილის ყველა კარი დარასებთ. და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გავჩნდით